Aib ebis reorganizația da sajaro mohelita competenția gahda Davis Sagani Goris municipalitetis Sakrebulos dghevandel sxdomaze. Opoziciis natsili ambobs rom aibebshi ara formalurat dazghebulia reorganizația, romlis irgulivats uamravi kitkva chndeba. Partia Sakartvelostvis tsevs Mamukapaniashvilis magalitat sportis ganvitarebis da khelshetsqobis saagento mohqavs. Sakrebulos tavjdomare David Razmadze ki ambobs rom aibebshi reorganizaciis saqiroebaze სახელმწიფო აუდიტის დასკვნაშიც წერია, რის შემდეგაც შესაბამისი განკარგულება საკრებულომ უკვე მოამზადა. Რომ ზოგადად აიპებში რეორგანიზაცია საჭირო, ჩვენ ამაზე ძალიან დიდი ხანია ვსაუბრობთ, თუმცა რეორგანიზაციის პროცესი უნდა გულისხმოდეს იმას, რომ პროფესიონალი და საქმიანი ადამიანები იყვნენ სამსახურში, ხოლო ის ადამიანები, ვინც პარტიული ნიშნით არიან და ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული მფარველობის კრიშის იმით არიან მოხდელება აიპებში, ისინი უნდა გათავისუფლდნენ და სხვა საქმის კეთება გააგრძელონ. თუმცა დღეს ჩვენ ვხედავთ სრულიად საპირისპირო პროცესს. Ერთ-ერთ აიპში, მაგალითად სპორტის სააგენტოში დაწყებული არის უკვე პროცესი, არაფორმალური რეორგანიზაციის პროცესი, იქიდან უშვებენ ადამიანებს, ისე რომ არანაირი დასაბუთება არ არსებობს, ვის უშვებენ, რას უშვებენ, არის გასაიდუმლოებული პროცესი და მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ ადამიანების ადგილებზე, ვისაც ახლა გაუშვებენ, არ მოხდება შტატების შემცირება და მოხდება ახალი ადამიანების, თანაკლასელების მეგობრების, ბავშვების მეგობრებისა და პარტიული აქტივის დანიშვნა. ხო, ნუ ახლა რეორგანიზაცია, როგორც ვიცი, ოფიციალურად არ გამოცხადებულა. Mă pikru, balbat gamotschade, mă ce s-a grebulus cevrebi, ara var tam etap za informirebuli, magram auțil la ceaver, tu bida guacneba informație. Rahteba, nu, la tu ai cargaticit rom, sahelsku auditis taskuna, romelit ce s-a grebulus tumaze, kamihilet, da im daskuni ce s-a bamisat, ce nu am zadet, gangarguleba, romelit avalebda, merias rom, ganehurceilebina, აღნიშნულ დასკვნაში წარმოდგენილი ის მასალები, რომელიც ითხოვდა, რომ ეს რეორგანიზაცია უნდა მოხდარიყო და ფიქრობ, რომ მერია განახორციელებს ამ დასკვნის შესაბამისად რეორგანიზაცია. Რაც შეეხება საჯარო მოხელეთა კომპეტენციას, ამ მიმართულებით კითხვები საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის წევრებს ჰქონდათ. Ამ ადამიანებისთვის პრობლემას არ წარმოადგენს ის, რომ კვალიფიკაცია არ გააჩნიათ, ბევრი მათ შორის არიან 9 კლას დამთავრებულები და ზოგ ნაყიდები აქვთ დიპლომები და ანუ რეალურად მცოდნე და კვალიფიციური კადრები სამწუხაროდ მუნიციპალიტეტში პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ არ ყავს. Ასე რომ, როდესაც მუნიციპალიტეტის განვითარებაზია საუბარი, მუნიციპალიტეტი, სადაც პრიორიტეტი არ არის განათლება, სადაც არ არის მცოდნე და კვალიფიციური ადამიანები, სამწუხაროდ ვერ განვითარდება. Საჯარო მოხელების კომპეტენცია ზუსტად ახლა მაგაზი არის, ორჯერ არის შეფასება წლის განმავლობაში, იმ შეფასების მიხედვით დიდება ის დასკვნა, რამდენად თუ ის საერთოდ ვერ პასუხობს იმ სამუშაოთა აღწერილობას, რომელიც მას ევალება, ის უნდა გაუშვან სამსახურიდან, მე ასე ვფიქრობ და თუ არ არის იმ კომპეტენციის, რომ ბოლომდე ამისთვის არსებობს წეგან ჩვენ დავამტკიცეთ მოხელეთა პროფესიული განვითარების განკარგულებაში, ამ იმაზე ჩვენ გეგმა დავამტკიცეთ და უნდა გაიაროს ეს პროფესიული განვითარება. Ცნობისთვის საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე გორის მუნიციპალიტეტის პროფესიული საჯარო მოხელეთა პროფესიული განვითარების 2022 წლის გეგმის განკარგულების პროექტს უყარეს კენჭი, რომელიც ხმათა უმრავლესობით იქნა მიღებული.